In Britanetis Modis Sabjom, Cartwelli Helloan in the photography დავით გიორგაძეს, Liz Shemukmet Tashoris, Uke, Meoreta Sahelan. Tells დავით Yamseshi or Mudzad Gamorchow, Ahal Gazardas Shoris Mokta, Shashanki Adgils, Asadamian Shorisika. დავით Oretas Sotmet, it's written Germania, it's horror of the Tanam Shomlops, he said Brendepton, Rogorebizaris, Barberi, Versace, Ipselloranida Swa, Missipoto, Bearetis, Nobili Gamosemis, Purzlepsa to Debzekteba, Soplio Varsklav, Biraus Radkman, the Isid Gadarabuli. Cartwheel photograms, მიმდინარე და სამამავლო პროექტების შესახებ, ანა გზირიშვილის ინტერვიუდან შევით. დავით, გამარჯობა, მადლობა რომ დაგვთანხმდი ინტერვიუზე. Პირველ რიგში გილოცავ სულ ახლახანს ბრიტანეთის მოდის საბჭომ დაგასახელა 2020 წლის ახალგაზრდა გამორჩეულ შემოქმედს შორის. Ამავე სიაში შაშანკი 100 ადამიანს შორის მოხდი. Საინტერესოა რა არის საჭირო იმისთვის რომ ამ სიაში აღმოჩნდე და რა კრიტერიუმებით არჩევენ კანდიდატებს. Მადლობა, დიდი მადლობა დაინტერესებისთვის და მოლოცვისათვის. Კრიტერიუმი არის ისეთი თუ ბოლო ორი სამი წლის განმავლობაში მოდის ინდუსტრიაში აქტიურად მუშაობ. Შესაბამისად, ხდება შერჩევა ხალხის, როგორც სხვა ნებისმიერ ფესტივალზე ან რაღაცა კონკურსზე არის რაღაცა ხმის მიცემა. Ზუსტად იგივე სახის შერჩევა ხდება აქ და წელს პირველად იყო, როდესაც 10 შერჩეული შეური იყო, რომ მომეც მეორე, ანუ შორტლისტზე დასახელებაში მიიღო მონაწილეობა. Ნამდვილად არ არის მარტივი მიაღწიო წარმატებას უცხო ქვეყანაში, თან ისეთ კონკურენტულ გარემოში, როგორიც მოდის ინდუსტრია, როგორ მიაღწიე იმას, რომ გამხდარიყავი საკმაოდ წარმატებული ფოტოგრაფი გერმანიაში? Ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია ის საკეთო, რაც გიყვარს. Შესაბამისად, ნებისმიერ სფეროში თავის დამკვიდრება აძლევს თუ იცი რა გინდა და ის აკეთებ როგორც გინდა. Ალბათ ეს არის ერთ-ერთი core of success. Ჩვენ თანამშრომლობ ისეთ ცნობილ ბრენდებთან, როგორიც არის Barberi, Versace, Yves Saint Laurent-ი, როგორ დაიწყო თქვენი თანამშრომლობა? Ჩემი თანამშრომლობა ბრენდებთან დაიწყო ყველა ბრენდს თავისი სხვადასხვა ისტორია აქვს, თუმცა ერთ-ერთი ჩემი ყველაზე პირველი ისე ვთქვათ high fashion ბრენდი იყო Saint Laurent-თან მიმშავე 1800 წელს, 1800 დასაწყისში თორჩები და იყო ძალიან online შეხვედრა დამინიშნეს, შევხვდი მათ პარიზში და ჩემი პირველი გადაღება შედგა მათთან. თუმცა სხვა ბრენდებთანაც ასევე შეხვედრები მქონდა, რაღაც პუბლიკაციებისთვის მუშაობდი პირველად, რაღაცა ოფშენები მქონდა და საბოლოო ჯამში რაღაც ეტაპზე მოხდა ჩვენი ესე ვთქვათ კოლაბორაცია და რამოდენიმე ბრენდთან უფრო ბევრად უფრო რაღაცა ახალი და ძალიან ახლო კონტაქტი მქონდა. This შედეგათაც ძალიან ბევრ პროექტზე მოგვიწა ერთად მუშაობა. პანდემიის დროს თუ გაქვს გადაღებები და თუ მუშაობ ახალ პროექტებზე? კი, არის რაღაც გადაღებები, ხდება online, თქვათ remotely, გაჩნია პროექტს, გაჩნია ფორმატს. ხალხი ასევე ვიდეო გადაღებებს ახერხებს online, თვითონ directions აკეთებენ online. თუმცა ჩემ შემთხვევაში ძალიან სპეციფიკური, რომ მე ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია ფიზიკური presence I'm trying to set that tulia as remotely or atsebis gadageba da ro ar moqetqo ideasha araperi ar gadamegia piradi gadagebebi tumtsaga pandemis dros ragats etapse momitsia ramodenme articles moksaoroba da rodesats limitirebuli sheslebobi ari zogadat შეიძლება მოგზაურობა შედა ევროპაში, როდესაც ახალ პროექტზე მუშაობ. როგორია შენი სამომავლო გეგმები და თუ აპირებს საქართველოში დაბრუნებას? სამომავლო გეგმები არის დიდი სამონებით და ჩამოვიდეთ საქართველოში და იმედი მაქვს ძალიან მალე. უბრალოდ აქამდე ის მოხდა რომ არ მქონდა დრო. შემდეგ ეს პანდემია იყო და დაახლოებით ბოლო 3 წელია საქართველოში არ ყოფილვარ და ძალიან მინდა ასევე რაღაც პროექტებზე მუშაობ, რაც მინდა საქართველოში განხორციელო და გავაკეთო. თუმცა ხე ქონდა გამოფენა ნაციონალურ გალერეაში თბილისის ნაციონალურ გალერეაში, რომელიც იყო 22 დეკემბერს გაიხსნა, სადაც ასევე ჩემი ნამუშევრები და ფოტოები იყო. მინდა რა თქმა უნდა ფიზიკურად ჩამოვიდე და ცოტა რაღაცა დრო გავატარო საქართველოში და რამოდენიმე პროექტიც ჩამოვიტანო დიდი შემონებით. ასევე სამომავლო გეგმაში არის ჩემი გერმანული ვოგის პუბლიკაცია, რომელიც გამოვა თებერვლის და მარტის პრინტულ ვერსიაში. Да, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ფოტოპროექტი, რადგან არის ორი ძალიან მნიშვნელოვანი ადამიანის
interview at Gantesenia and they're refugees from Syria and Africa and they live in Germany. Dramatiksa როგორი არის ადამიანთა ისტორია, რადგან ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი როგორც ფოტოგრაფისთვის ვიმუშავე რეალურ ხალხთან. არა, საუბრობ არ არის ცნობილი პიროვნებები იყვნენ და ჩემთვის მათი ისტორიები ასევე მნიშვნელოვანი არის მოსაყვალოდ და ბევრად უფრო საინტერესო, რადგან ხანდახან პრივილეგირებულ სამყაროში ჩვენთვის ცოტა წარმოუდგენელი რაც ნიშნავს ქვეყანაში შეხვიდე გეიმით ან რაღაცა მოგიწეს ქუჩაში და ცოტა ჩვენ ქვეყანაში შეცხოვრობდი საკმაოდ წარმატებული ყავ, მაგრამ რაღაცა მიზეზების გამო მოგიწე რაღაცების შეცვლა და ამიტომ ჩემთვის ამშოვნი ყავ ხალხისთვის ხმის მიცემა და დოკუმენტაცია და ეს იქნება ალბათ ლოგისტვის პირველი ინტერვიუ გერმანული ლოგისტვის ეს about conversations scouts ფორმატს აკეთებენ და არ ცნობად ხავს. ძალიან დიდი მადლობა ინტერვიუისთვის და გისურვებ წარმატებებს. დიდი მადლობა. Throw it.